Luca Zachariasen.
არის შეიძლება შენთვის ვერ მომახერხეთ თქვა მაგრამ წინა კონცერტზე შენმა გამოსვლამ ძალიან იმოქმედა ჩემზე ემოციურად ვერ შეძელი ცრემლების შეკავება ჩემი ემოციები გადავდოთ გვერდით და მუსიკალურად შევაფასოთ თალბატონინო თქვენი დავიწყებ ძართულია ლუკას შეფასების დროს გაყვასე მუსიკალურად და ემოციურად იმიტომ რომ ყველა ლუკას გამოსვლა სცენაზე არის რაღაცა ერთი ისტორია, რაღაც ან ტრაგიკული, ან რაღაცნაირი, რომელსაც აქვს დასაწყისი განვითარება, ბოლო ლუკა როგორ გრძნობ მუსიკას. ცირა, მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, შენ მუსიკას გრძნობ ისე, როგორც მინდა, რომ მე ვიგრძნო და შენ ისე ასრულებ, როგორც მინდა, რომ მე შევასრულო. ამიტომ შეიძლება მე სუბიექტური ვარ, მაგრამ მე ვიყიდი ყველა შენ სოლო კონცერტზე ბილეთს და დავჯდები პირველ რიგში, ან დავდგები. ძალიან დიდი მადლობა. თალბატონო მაია. მე აბსოლუტურად აღფრთოვანებული, გაბრწყინებული დავრჩი. და ახლა გეტყვით რატომ. ჯერ ერთი მინდა მივესალმო ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც არის დარბაზში და ეკრანებთან და რომელსაც უყვარს კლასიკური როკი. და ეს არაჩვეულებრივი მუსიკა ჩვენი და წინა საუკუნის. რაც შეეხება ლუკას და კონკრეტულად ამ კომპოზიციას, მოდით მე ჯერ ორკესტრს ვეთყვი, ბენდს ვეთყვი, ძალიან დიდ მადლობას ამ ურთულესი კომპოზიციის ასე. უჩა ძალიან დიდი მადლობა. იმიტომ რომ ეს არის კომპოზიცია, სადაც ინსტრუმენტალი და ვოკალი ისეთ ორთაბრძოლაშია ერთმანეთთან, რომ ორივე სრულყოფილი უნდა იყოს. რაც შეეხება თვითონ ამ კომპოზიციას, ორ სიტყვას ვიტყვი, თუ შეიძლება, ეს ალბათ როკის მოყვარულებმა იციან. მაგრამ კიდევ ერთხელ შეიძლება იმის დაფიქსირება, რომ პრაქტიკულად იმ წლებში, როდესაც ეს სიმღერა გაჩნდა, იყო მთელი ბუმი ყველაზე საუკეთესო როკ ჯგუფების და მაშინ სწორედ აი ამ კომპოზიციის ზეპელინგმა დადო აბსოლუტური ბომბი როკ მუსიკის ისტორიაში. და ეს ბომბი იყო შემდგარი რამდენიმე კომპონენტისგან და პირველი პირობა იყო ის, რომ ეს უნდა ყოფილიყო არაჩვეულებრივად მაღალი კლასის მამაკაცური ვოკალი ტენორიდან სხვა შრეებამდე და იმდენი ფაქტურა რომელიც დღეს გამოიყენა ლუკამ ამ ერთ ურთულესი კომპოზიციის შესრულებისას ერთ ყელში შეიძლება ალბათ არსებობდეს და მე ძალიან მიხარია რომ ეს არსებობს ამ პატარა ბიჭუნაში შენ დიდი დადა და კიდევ ერთი რამე მინდა გითხრა ცოტა ლირიკა მინდა გაურიო ამ ისტორიაში იმიტომ რომ მე ვარ 50 წლის მაგრამ მე კარგად მახსოვს ქართველი როკ მუსიკოსების პირველი თაობა, მათი ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი დისკომფორტები, მათი დიდი ტანჯვა, აბსოლუტური უპირობობა მათი. ხან სარდაფებში, ხან ცუდი ინსტრუმენტებით, ხან რადიო მიმღებებით, ხან რაღაც ფირებით, შეყარებული და შესწავლილი როკი და მე ძალიან მიხარია. რომ დღეს აი მათი ამაგი ასე ვთქვათ როკ მუსიკაზე საქართველოში შეიძლება იდეაში დაფასდეს ისეთი როკ მომღერლით როგორიც არის ეს ახალგაზრდა ადამიანი ძალიან დიდი მადლობა აბსოლუტურად ყველაფერი იყო იყო ფსიქედელიურობა იყო მისტიციზმი თქვენ წარმოიდგინეთ სექსიზმიც კი იყო ის რაც ამ კომპოზიციას აუცილებლად ჭირდება და მე შენ გილოცავ შენ ამის მეტი მე მგონი არაფერი არ უნდა იმღერო მე ასე ვფიქრობ ეს შენი ჟანრია დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა იცით რაღაც ნაწილი ჩემი მოსაზრების, რაც მე ფიქრობდი რომ უნდა მეთქვა მაიამ და ნინომ ბრძანეს. უბრალოდ დავამატებ ერთს. იცით რით განსხვავდება ძალიან კარგი შემსრულებელი და დიდი შემსრულებელი. ძალიან კარგი შემსრულებელი მასალას ასრულებს ძალიან კარგად იმის ხარჯზე, რომ ის ახდენს საკუთარი შესაძლებლობის ძალიან კარგად წარმოჩენას. და დიდი შემსრულებელი არის ადამიანი, რომელიც თავის ყველა რესურს ახმარს იმ შესასრულებელი მასალის და ამ შემთხვევაში მუსიკის წარმოჩენას. და მე შემიძლია ძალიან თამამად და სიხარულით ვთქვა, რომ ჩვენ სივრცეში ლუკას ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ როდესაც ის მღერის, ის სწორედ ასე წარმოაჩენს იმ მუსიკას, რომელსაც ის ასრულებს. ამისათვის მე ყოველთვის საყვანისმცემელთა რიცხვი ვეწერები. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ყველანი ერთად წავალთ ლუკას კონცერტზე. ძალიან დიდი იმედი მაქვს.
მინდა შეგახსენოთ, რომ